Otzarvaukt, um Berschavis Quisertes or so Trisad Mimitznulik Vireulis Parglepsi, Pochis and Apiro Solista Subtobis Axia Chatter, Damashimona Zileoba, Sajarodok Erzos Golebis, Akakits Eretris Sahamtipo Universitetis, Sasho Pagultetis, Otrasamdets Aromat Genilma Miro. Akcija Moitsua Sami Logatia, Malta Wisana Birozoli, Konsulis Ubunisana Birozoli, den Nabatisana Biro. Odzatert mit Oktober, sagen ich never, Shavis Musarta Shorisotre, Antarich Tantar of Shirabit, Hoel Tels, Chun, Batarat Quireus, the Quireulis Parglepsis, was Aktivobus. Tresats, Eterti Aktioba, Esaris, Sanapirozolis Tasutaeba, Unida Shavis, Esaris, the Damit, Chenny Planet is Margality, Maskart Hileba Shirdeba, Chens. Damotsvevas gamoexmaura ყველა საჯარო სკოლის და კერძო სკოლის მოსწავლეები, მათი პედაგოგები და მათი მხარდამჭერით დღეს სამ ლოკაციაზე მალტაყის უბანში, კუნძულის უბანზე და ნაბადის მონაკვეთზე ჩვენ ვატარებთ დასუფთავების აქციას. Ამ აქციას მხარს უჭერს ადგილობრივი ხელმძღვანელობა ჩვენი ქალაქის, მხარს უჭერს იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრი, კოლხეთის ეროვნული პარკი და EPM Terminals ფოთი. Მე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელი ღონისძიება ეს არის ყველასათვის მნიშვნელოვანი ღონისძიება, რამე თუ ის ემსახურება ეკოცნობიერების ამაღლებას, ახალი მოქალაქის აღზრდას. Ადრეული ასაკიდან ბავშვი იწყებს გარემოზე ზრუნვას, გარემოზე, რომელშიც მას უწევს ცხოვრება და მე ვფიქრობ, ასეთი ღონისძიებები, ასეთი აქტივობები, ასეთი ერთიანი ძალით დასუფთავება გარემოში, მხოლოდ და მხოლოდ სარგებელს მოუტანს ჩვენ სანაპირო ზოლს. Უფრო აქტიური მოქალაქეები გვეყოლება და უფრო მაღალი სამოქალაქო შეგნების ახალგაზრდები გაიზრდებიან. Დასუფთავების აქციას მხარს უჭერდნენ იმერეთის სამეცნიერო კავშირის სპექტრი, კოლხეთის ეროვნული პარკი და კორპორაცია ფოთის ნავსადგური, რომლებმაც აქციის მონაწილეები უზრუნველყვეს ხელთათმანებით და ნაგვის პარკებით და ფოთის მუნიციპალიტეტის მერია, რომელმაც უზრუნველყო შეგროვილი ნაგვის გატანა.